მოგესალმებით ძვირფასო ტელემოყურებლებო, ვაგრძელებ ჩემს ავტორო გადაცემას ჩემო აფხაზეთი. დღეს ჩვენი სტუმარია კავკასიის საკითხებში ექსპერტი ბატონი მამუკა არიშიძე. მოგესალმებით ბატონ მამუკა. მოგესალმებით. ძალიან დაიჯება სიტუაცია მთელ მსოფლიოში და ჩვენ ვიცით და თქვენ მით უმეტეს აი ამ პროცესებში ხართ ძალიან აქტიური და გარკვეული და თქვენი გამოსვლები, თქვენი ანალიტიკური შეფასებები ძალიან საინტერესო არის ჩვენი ზოგადად ქართველი ხალხისთვის, ტელემოყურებლები თავისთავად ზოგადად ქართველი ხალხისთვის, იმიტომ რომ მე სხვადასხვა ქსელებში გწერდება თქვენი გამოსვლები და რამდენად ოპტიმისტები უნდა ვიყოთ დღევანდელი გადასახედიდან ეს მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაინც რომ საქართველოს საუკეთესო სიტუაციაში და მდგომარეობაში რომ არ არის დღეს ესე ცალსახაა. მით უმეტეს ჩვენი ისეთი პრობლემა გვაწოხებს როგორც არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. და აქ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი სწორედ და საკვანძო პრობლემა სწორედ აფხაზეთი მოიაზრება. მე მინდა დღეს ჩვენ ვისაუბროთ მართლა აფხაზეთზე, იმიტომ რომ რაღაც საქართველოზე და სხვა ზოგად პოლიტიკურ სიტუაციებზე რომ ვისაუბროთ, ჩვენ ალბათ დროში ვერ ჩავეტევით, ამიტომ რომ აქაც ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ სასაუბრო. მით უმეტეს ახლა ამაცენა ჩატარდა რამდენიმე დღის უკან ჟენევის 64 რაუნდი, სადაც მონაწილეობდნენ რუსეთის საერთაშორისო ორგანიზაციები, მათ შორის აფხაზების წარმომადგენლები de facto და ჩვენი აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლების წარმომადგენლები. ახლა ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცით, რომ 2008 წელს რუსეთმა ხელი მოაწერა ხელშეკრულებას მის შესახებ, რომ აფხაზეთში მომხმარიყო მშვიდობა დამყარებულიყო და არასწორია დევნილების უსაფრთხო დაბრუნებაზე იღებდა ის პასუხისმგებლობას. ეს არაფერი არ სრულდება. აი ახლა თუნდაც იგივე ჟენევის 64 რაუნდზე, როდესაც საქართველოს აი ამ ხელშეკრულების შესრულებას ითხოვს, რომ მით უმეტეს ახლა თქვენ იცით, რომ გაერო მიიღო რეზოლუცია, მორიგი რეზოლუცია ქართველების უსაფრთხო დაბრუნების შესახებ აფხაზეთში. მაგრამ ამას საერთოდ არ განეხილავენ და ამის შემდეგ ამას რაღაცა მოყვება კიდევ სხვა საკითხები, ამაზეც ჩვენ თუმცა წინასწარ შემიძლია ეცეთ თქვა, რომ აფხაზეთმა როდესაც ქართველები 250,000-მდე ქართველი როცა გამოიდევნა აფხაზეთიდან, მაშინ მათ მიუღიათ ასეთი კანონი, ჩვენ ვიცოდით, მაგრამ ახლა უკვე დადასტურდა, მიუღიათ ასეთი კანონი ესე ქართველების ქონების ნაციონალიზაციის შესახებ. მაგრამ თქვენ ახლა აქედან ყველაფერს ერთიან კონტექსტში თუ შევხედავთ, ჩვენ გამოდის, რომ ესე იგი აფხაზეთში დაბრუნებაზე რუსეთს ხელიათ მოწერილი, მაგრამ ეს რუსეთს მაგითაც ფილკინის სიგელია მაგითაც ეს არაფერს არ ნიშნავს ეს შესრულება და მას ჩვენ ვხედავთ და პლუს ამას კიდევ აი ძალიან სერიოზულად ეხმარება რუსეთი ნახტომად დახმარება ქვია და დახმარება ხარ რუსეთისნაირი ქვეყანა რომელიც ომში არის ჩართული ფართომასშტაბიან ომში უკრაინასთან და მთელი მსოფლიო მას უკვე სანქციების ქვეშ ამყოფებს და კიდევ რაელოდება არავინ არ იცის და მისი ეკონომიკა მართალია დღეს რეცესიულ მდგომარეობაში არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მისი ეკონომიკა უკუსლას განიცდის ესეც ხარდია და ესეც ფაქტია. მაგრამ რუსეთისთვის აფხაზეთი მაინც რატომღაც პრიორიტეტულად რჩება და აი ეს აქაც კიდევ მინდა რომ აი ამ კონტექსტშიც ისაუბრო თქვენ, იმიტომ თქვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, მე თმაშ დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც აფხაზეთს ასეთნაირად ეხმარება და როდესაც პუტინი თვითონ აცხადებს ყოველი მეორე მესამე აფხაზეთის მოქალაქე რუსეთის მოქალაქეა მერე მათ ეხმარებათ, მათ ესე იგი ბიუჯეტიდან უკვე ისეთი სახსრები გამოიყოფა თვითონაც პლუს ამას ყველაზე მთავარი ის არის, რომ ახლა რუსული ენის ესე იგი თქვენ წარმოვიდგინეთ რუსული ენის მასწავლებლების კომპენსაციასაც კი აკეთებენ უკვე აფხაზეთში რუსები და იცით რომ კირიანკო არის იქ მიმაგრებული ასე ვთქვათ აფხაზეთზე როგორც წარმომადგენელი, როგორც პუტინის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილე და აქაც რა ხდება ამ შემთხვევაში, ესეც ძალიან საინტერესოა და ამ კონტექსტშიც გვინდა თქვენი საუბროთ, ეს რას ნიშნავს რა რუსეთი მაინც ასეთ აქტიურ
საქართველოს დასშაზე გადავიდა თუ ეს რა არის ეს მოჩვენებითი ფაქტორია რაღაცა რომელმაც შეიძლება რაღაცა სხვა ასე ვთქვათ სხვა არხზე გაიაროს შემდეგ მაგრამ მე მაინც მგონია რომ რახან ამას აკეთებს რუსეთი ეს არის საქართველოს წინამდე მიმართული ქმედება და ამ დროს გამოდიეთ ჩვენი ეგრეთ წოდებული ეს აგრესიული ოპოზიციის წარმომადგენლები რომლებიც ახლა დღეს ცოტა სხვა განეძი იმყოფებიან და გამოდიან და ისინი ამბობენ რომ რუსეთთან ურთიერთობა რუსული ეს მაინტერესებს სადმე რუსულია რუსეთი მაშინ ერთ რაღაცას მაინც ხომ თანდებითად გადაწყვეტდა საქართველოსთან მიმართებაში რომ ჩვენ რუსული ორიენტაცია რო ქონოდა ქართულ და საქართველოს პოლიტიკას აი ამ საკითხებზე მინდა ვისაუბროთ ბატონო მოგესალმები კიდევ ერთხელ მაგრამ იმდენი საკითხები ჩამოთვალეთ რომ საიდან დავიწყო არ ვიცი ამიტომ კონკრეტულად ვითხარით აი რომელი კითხვას დავცე პასუხი ხო და იქიდან დავიწყებ რა ვიცი ხა რა გითხრათ რუსეთი დღეს არის საკმაოდ რთულ მდგომარეობაში ჩამოშლილი მსოფლიო წესრიგის ფონზე როდესაც არ არსებობს საერთაშორისო სამართლის ასე თქვა ნორმები არ მუშაობს როდესაც გაეროს გადაწყვეტილებ იქნება მის უშიშროების საფრთხეში საბჭოს სიმანდა მაინც არ არის ესე თქვა აღქმული სერიოზულად სოციალიზმი არის პრეცედენტი მას შექმნის დღევანდელი ვითარება გაეროს უშიშროების საბჭოს და გაეროს გადაწყვეტილებას არასრულად პრინციპში არასრულებდა ისრაელი მაგალითად რაც არ უნდა ეთქვა იქ გაეროს უმრავლეს შემთხვევაში არასრულებდა გაეროს წესდება დაარღვია მთლიანად ამერიკის შეერთებულ შტატებმა როცა კოსოვოს აღიარება მოახდინა ხო და ამდენად ახლა რუსეთი რომელიც მიჩვეულია საერთაშორისო ნორმების დარღვევას და თავისი იმპერიული ამბიციების რეალიზაციას რატო გიგვირთ რომ იგივე საკეთებს ყველა მსხვილი მოთამაშე რასაც უნდა იმას აკეთებს იმ შესაძლებლობის ფარგლებში რაც აქვს დღევანდელ მოცემულ ვითარებაში მსოფლიოში აფხაზეთთან დაკავშირებით იგივე ხდება რუსეთს ჭირდებოდა არჩევნებამდე აფხაზეთში გამართულ დე ფაქტო არჩევნებამდე რომ შეექმნა გარკვეული პლატფორმა იმისათვის რომ ქართული მხარე ყოფილიყო აფხაზეთის დაბრუნების პროცესში ჩართული ეხლა ეს ფსევდო იყო თუ რეალურად ფიქრობდნენ ეხლა დღეს რთული სათქმელია იმიტომ რომ ორივე ასე თქვა ამ მიდგომის სკეპტიკოსებს და მხარდამჭერებსაც აქვს თავისი არგუმენტები. მე უნდა გითხრათ რომ მართლა ძალიან ბევრი საინტერესო ნაბიჯი გადაიდგა აი არჩევნებამდე იმ კონტექსტში რომ აი აფხაზეთის სტატუსის შესვლაზე მართლა ფიქრობდნენ მოსკოვში. მაგრამ იცი როგორ არის ამაზე დიდი იმედების დამყარება არ ღირს იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით გეოპოლიტიკური ვითარების ცვლილება კარნახობს მათ შორის კრემლსაც მათ შორის ცვლილებებს აი მაგალითად ახლა ვავიღოთ ერთი იყო თქვათ კრემლის დიდი ნაწილის მიდგომა კრემლის მესვეურთა დიდი ნაწილის მიდგომა ყარაბაღის მოვლენების მიმართებაში და მეორე იყო მეორე ნაწილის მიდგომა. გაიმარჯვა მეორე ნაწილის მიდგომა პატროშევის მეთაურობით, რომელიც სომხეთის ხელმძღვანელობის ბრძოლაში მიტოვებას გულისხმობდა და აზერბაიჯანი ნეიტრალიტეტის ესე თქვა დაჭერა. და წააგო რუსეთმა. დღეს ესე თავბეც იწყებიან რომ ესეთი რამ მოხდა მაშინ დღეს პრაქტიკულად ყარაბაღის მოვლენების აზერბაიჯანისეული სცენარის განვითარებამ გამოიწვია ის რომ სამხრეთ კავკასიაში რუსეთის გავლენები მცირდება და მცირდება. მიჩვენეს ახალმდელი მათი ასე თქვა არ ვიცი ეს მოჩვენებითია ეს კონფლიქტი თუ რეალურია ბატონო მოგაგეს სომხეთი და აზერბაიჯანი რუსეთთან მიმართებაში. არა ეს მოჩვენებითი არ შეიძლება იყოს მოვლენების განვითარების ლოგიკა და საერთოდ ამ ქვეყნების არსებობის ლოგიკა ამას მოითხოვს. მე ესეთი ანალიზი გავაკეთებთ, მოდი მივაქციოთ ყურადღება იმ გარემოებას, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა, სამი რესპუბლიკა დარჩა სამხრეთ კავკასიაში და სამივეს ჰქონდა სხვადასხვა ორიენტაცია. აზერბაიჯანს თურქული, სომხეთს რუსული, საქართველოს დასავლური.
ხო და ეს ხო ხელოვნურად გაკეთდა ყველაფერი იმისათვის რომ მუდმივი გათიშედაიბატონეს რეჟიმში ყოფილიყო ეს ქვეყანა. ხო და მოკლედ ასეა თუ ისეა მე ის მინდა გითხრათ რომ რუსეთს ჰქონდა თავისი აი ამ დაპირისპირების მეშვეობით თავის გავლენებს ინარჩუნებდა კავკასიაში და პირიქით ცდიდა კიდევაც. და დასავლეთის და მსხვილი მოთამაშეებისთვის საინტერესო იყო არა კონფლიქტების მოგვარება მაგალითად რომელიც ხდებოდა რეგიონში, არამედ კონფლიქტების status quo შენარჩუნება. ანუ ესე იგი ესკალაცია არა, მაგრამ status quo შენარჩუნება, იმიტომ რომ აი აქ ბევრად უფრო აქტიურად მუშაობდნენ და იშველებდნენ საერთაშორისო ადამიანის უფლებებს. 1000 სხვა რამეს და მოკლედ აქებდნენ რა ტრიალებდნენ. და ჩართულები იყვნენ აქტიურად სამხრეთ კავკასიის პოლიტიკაში. საბოლოო ჯამში აი მოსკოვის დაშვებულმა შეცდომამ გამოიწვია ის რაც გამოიწვია აფხაზეთი უკაცრავად ყარაბაღის მოვლენების შემდეგ დაიწყო სწრაფი ტემპით რუსეთის პოლიტიკური გავლენების შეჩერება. აი ამ ფონზე მოსკოვმა მოინდომა მოკავშირედ გაიხადა საქართველო მაინც, რადგან სომხეთი დაკარგა, აზერბაიჯანს ხედავდა რომ კარგავდა, დაიწყო საქართველოს მიმართ გარკვეული ნაბიჯების გადადმოთმა და ეს 200 წლის გაზაფხული, მე ზაფხული და შემოდგომა ძირითადად ამ საქმით იყვნენ დაკავებულები ჩვენი მართლები. ქოჩიანი კამპეტები, ქოჩიანი კამპეტების გარდა ჩანაფიქრიც იყო ესეთი. აი მაგალითად ბევრი ნაბიჯი გადაიდგა თავ ბევრს ვერ მოყვები და არც მომცემს ამას საერთოდ დრო არ არის საშუალებას არ იძლევა, მაგრამ ოპოზიციის გამონათქვამები იმის თაობაზე, აი რასაც ნატალია სმირი ამბობდა, რომ ეს აპარატოტელების საკითხი ქართველების მიერ არის, ქართველებიც არიან ამაში ჩართული და რეალურად გაირკვა რომ მართლა არიან ჩართულები. და ბევრი სხვა საკითხია. მაგრამ რა არის, იცით რომ სიტუაცია იცვლება. დღეს მაგალითად სხვანაირი მიდგომების დემონსტრირება ხდება. და კირიენკოს მეშვეობით ხდება ისეთი დემონსტრირებები, ისეთი ნაბიჯების დემონსტრირება, რომელიც აი ამ პრინციპში, აი ამ შარშანდელი ნამუშევარი საწინააღმდეგოა. კირიენკო სოხუმელია მოგესწრებათ. მე ძალიან კარგად მახსოვს კირიენკო სოხუმში ახალგაზრდა გაზდაბიჭი იყო და თუ გახსოვთ ასეთი პიროვნება იყო სოხუმში ვასომეს გასწოთ ვასომესხი იყო, ფუნიკულოზე რესტორანი ქონდა სოფელში. აი მის გარშემო ტრიალებდა მაშინ, ესე 80-იანი წლები. ხო, მახსოვს ძალიან კარგად. და მე წავიდა მოსკოვში, ნუ მაშინ სხვა გვარი ქონდა კირიენკოს, ებრაული გვარი ქონდა. წავიდა მე გახდა პრემიერიც, გახდა ვიცე-პრემიერიც იყო, მე იყო როსატომის ხელმძღვანელი და ეხლა არის აპარატის ადმინისტრაციის უბრალოდ ხო და ნუ აი ამ კირიენკოს მეშვეობით ხდება სხვადასხვა ისე საინტერესო ნაბიჯებს გავს ხანდახანს კირიენკო როგორც მაგალითად აი კურჩატოვის ინსტიტუტის ფილიალის გახსნა სოხუმში ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ინსტიტუტის ბაზაზე რა სოხუმი რა ატომური ენერგეტიკა რა კურჩატოვის ინსტიტუტი მაგრამ ნუ ამას თავისი მნიშვნელობა აგრეთვე ეს ეთყობა ეს აგუძერასის და სინოპის ორივე შემთხვევაში. ეს ის არის აი ფონ არდენერო იყო გერმანიელი მეცნიერი რომელიც ჩამოიყვანეს მეორე მსოფლიო ომის მერე და ის სინოპის ბაზაზე ფონ არდენე და მეორე კიდე აგუძერის ბაზაზე მუშაობდნენ ზუსტად აი მხრიდან იმ ცენტრიფუგებს რომელიც დღეს ვითომ ისრაელმა დაუბომბა იმას. ის იმ დაგვარი ცენტრიფუგი. ნუ ეს სხვა თემა ამარაშუეში რა დროს ის რაღაც სხვა მიზნები დამოცანებიან ინსტიტუტის გახსნას, კაფინსის ფილიალის აღდგენას, გახსნას, რა ვიცი. ამას ყველაფერს მაინც რუსეთი ესე ქართველების საპირწონედ იყენებს. მე ავხსნი ხო რატო რა ის საინტერესოა. ესე იგი რუსეთი აზერბაიჯანთან კონფლიქტისთვის ემზადებოდა დიდი ხანია. აქ აზერბაიჯანში არ არის საქმე. ყარაბაღის მოვლენების დასრულების მერე რუსეთმა დაინახა რომ თურქეთი დაბრუნდა სამხრეთ კავკასიაში. ის მისი იმპერია რომელიც 4 საუკუნე გრძელდება მოდედაპირისპირება ამ რეგიონში. ხო და ამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რომ თურქეთის მთავარი საყრდენი აზერბაიჯანი შეესუსტებინა. აზერბაიჯანს აქვს უმნიშვნელოვანესი ბერკეტი რუსეთის წინააღმდეგ ხელში. ეს ბერკეტია გზა სავაჭრო გზა რომელიც გადის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. სამხრეთი ჩრდილოეთ სამხრეთის გზა. სხვანაირად პეტერბურგი მუმბაის გზა. ესე გადის ეს გზა მიიწევა პეტერბურგიდან, გადის აზერბაიჯანზე, მერე ირანზე, მერე ირანის მერე ხო პორტი არენდით აიღო საერთოდ ინდოეთმა ირანის პორტი, რომ ეს
ტვირთები პირდაპირ წაიღო თავისთან პაკისტანის გავლის გარეშე. ეს არის უზარმაზარი და უმნიშვნელოვანესი სატრანზიტო გზა, მით უმეტეს მას მერე, რაც სანქციები დაუწეს და დანარჩენს. ზანგეზური რა როცა ასვება. ეხლა ამ ზანგეზურია გარაფეშვეში არ არის ამ წუთში. მივალ ზანგეზურამდე. მოკლედ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე გადიოდა ეს გზა. ზანგეზურია გარაფეშვეში, გადის ეს გზა პირდაპირ. ირანში გადის. მაგრამ იმისათვის რომ ეს ესე იგი აზერბაიჯანზე თავის დამოკიდებულება შეემცირა და ხა წარმოვიდგინოთ რომ აზერბაიჯანმა ეს ჩაკეთოს. ძალიან გაუჭირდება რუსეთს ისედაც იზოლაციაში. ხო, და ამიტომ ჭირდებოდა ახალი გზა. ახალი გზა შეიძლება ყოფილიყო საქართველოს ტერიტორიაზე, მე უკვე სომხეთის ტერიტორიაზე, სომხური რკინიგზა ისედაც რუსეთის არის. მე ზანგეზურის ტერიტორიაზე გადაკვეთა ამას ზანგეზურს და ირანში. ისე იგი ამით რამოდენიმე კურდღელს მოკლავდა რუსეთი. ერთის მხრივ ამ გზას დააკეთებდა და ესე იგი ზანგეზურის კორიდორს ჩაკეტავდა, გადაკეტავდა. ნუ ყოველ დროს თუ არ ჩაკეტავდა, ყოველ დროს იქა თავისი. ახლა ვერ ჩაკეტავდა ამერიკამდე. ოდესმ მინდოდა მეთქვა ზუსტად. და გარდა მაგისა, ამიტომ ჭირდებოდა საქართველოსთან კარგი ურთიერთობა. რომ ეს რკინიგზა საქართველოს ნება მიეცა. მაგრამ რის სანაცვლოდ ამას აი მაგის სანაცვლოდ რომ ზუსტად უნდა დაწყებულიყო პროცესი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ოღონდ კონფედერაციული მოდელით, როგორც რუსის ექსპერტები მეუბნებიან. ხო და საქართველოს ამაზე კატეგორიული ვარ თქო. ეს ყველაფერი შეიძლება ხომაღლა არ თქმულა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე კონფედერაცია არანაირად არ გვაწყობს და აქედან გამომდინარე როგორც ჩანს რუსეთმა დაიწყო მე ახლა უკვე რევერსია ასე ვთქვათ. თან ფორსირებული მუშაობაა საჭირო ახლა ცერემონიების დრო როგორც ჩანს მოსკოვში ფიქრობენ რომ აღარ დარჩი. ამიტომ დაიწყო სამხედრო აქტივობაზე აქცენტის კეთება ახლა. ცხინვალის და სოხუმის ბაზები აი ამ ომის კონტექსტში იყო პრაქტიკულად განახევრებული. სიძლიერე თქვა, ძიმე ტექნიკის დიდი ნაწილი გაყვანილი იყო. ახლა აძლიერებს. ახლა ისევ აძლიერებს, თავიდან აძლიერებს და ისიც უნდა ითქვას, რომ რუსეთი არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს თურქეთის დაბრუნებას, ოსვე შეეცდება, რომ არ დაუშვოს თურქეთის დაბრუნებას მასშტაბურად სამხრეთ კავკასიაში. არ ეგონა რომ სომხები და თურქები მოახერხებდნენ მოლაპარაკებას. არ ეგონათ რომ ეს ზანგეზურის კორიდორის საკითხი ესე შეიძლება გადაწყვეტილიყო. გადაწყვეტილი არ არის ჯერ, მაგრამ შეიძლება გადაწყვეტეს ამერიკელების ეგიდის ქვეშ. ამასობაში რასაკვირველია, ეხლა ერთს ლაპარაკობს ის ევროკომისია და ევროპარლამენტი ის სხვაგან არიან საერთოდ. და მეორეა მაგას სომხეთის ზღვის ქვეყანა გონიათ. ხო, ნუ რასიზამ ნაცვალები ხალხი. ეს არა ქვია. ეხლა აი ბრიტანელები გააქტიურდნენ ამ ბოლო დროს ბრიტანეთისთვის ხო ახლო აღმოსავლეთი არის მშობლიური ტერიტორია ესე. მე მაგალითად მიმაჩნია რომ ყოველად არ დაინიშნა ქართულგვარიანი ქალბატონი ბრიტანეთის სპეცსამსახურების უფროსად. ინგლისში. ხო და ნუ მე ეს სხვა გადაცემის თემა შემიძლია გითხრათ ჩვენი ერთ-ერთ კონფერენციაში შეხვედრის ამბავი 2003 წელს. ხო და ჩემი გვარი უწერიდან არის რომ ეძახ. ხო საწილო იყო სხვადასხვა იმიტომ რომ ჩვენ მაშინა ვიცოდით რომ კრამისის ხლე არ ქონდა მას ქართული მაგრამ აი უწერას ახსენებდა ხომაში. მოკლედ ამას ახლა მნიშვნელობა არ აქვს, ეს კალი მაღალი დონის სპეციალისტია, ეს კალბატონი. საშუალებას უნდა ითქვას, რომ ორივე შვილს, რომელიც იმ პერიოდში დაბადებული ზუსტად 3-5 წლები, ორივეს მეტრეველი ეკვარი. ამ დროს თავისებურად გვართ მამის გვარი არ ყოფილა, ესე ბაბუის გვარი იყო და არც მამ ბავშვების მამის გვარიც არ არის გამოყენებული. ხო მოკლედ ასეა ისე მე სხვა რა მინდა თქვა ახლა რომ მოკლედ ახლა ესე იგი მოხდა ეთქობა გარკვეული რევერსი რუსეთის პოლიტიკაში და ხედავს რომ თურქეთი ძალიან გააქტიურდა და ამიტომ დაიწყო შეერაღების დაბრუნება კვალიფიციური სამხედრო კონტინგენტის შემოყვანა და არა მისი რა ქვია მოხალისეების ვიღაც პატიმრების და ვიღაცების და გააძლიერა შავი ზღვის ფლოტი პრაქტიკულად აღარ აყავს რაც დარჩა იმის გაძლიერებას მიყო ხელი და გააძლიერა კასპიის ფლოტილი ხო და ნუ ახლა პრესაში ვრცელდება ინფორმაცია იმის თაობაზე რომ
ჩადის რა ქვია ბუნკერები შენდება ბაქოში, სტრაფტემში, ხელისუფლების რამდენად მართალია ვერ გეტყვით, მაგრამ ასეთი ინფორმაცია ვწევდები. ერთ რამ შემიძლია გითხრათ, რომ ჩატარდა ძალიან საინტერესო სპეცოპერაცია ბაქოს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. გაქრა ყარაბაღის ომის გმირი. ყარაბაღში მონაწილე აზერბაიჯანული ნაწილების უბრალოდ უშიშროების სამინისტროს სპეცნაზის ხელმძღვანელი გუსეინოვი. რომელიც ვეტერანი იყო ყარაბაღისთან, ძალიან დაახლოებული იყო ალიევთან, გუსეინოვი ითვლებოდა გმირად აზერბაიჯანის გმირად. და იყო ამ სპეცნაზის უფროსი, თავად-დამთმელი ძალის. ერთშვენი ერთხელ გაქრა საერთოდ. გაქრა ზუსტად მაშინ, როდესაც კადიროვმა გამოუცხადა 48 საათიანი ულტიმატუმი ალიევს იმის თავაზე, რომ გაანთავისუფლოს სპუტნიკის ჟურნალისტები. ბაქოში დაბადებული. ხო და ამოიწურა 48 საათი და 1 საათში ამან არ შეასრულა ეს მოთხოვნა რასაკვირველია და 1 საათში გაქრა გუსეინოვი. ეხლა ამას აბრალებენ რომ ჩეჩნების ჩატარებული სპეცოპერაცია, მაგრამ არ ვიცი ვის ჩატარებული სპეცოპერაცია, მაგრამ ის რომ აზერბაიჯანის გმირი უცებ საღამოს გასეირნების სქრება აზერბაიჯანიდან, ეს აზერბაიჯანის პრესტიჟის საშინელი დარტყმა, ამას თვითონ აზერბაიჯანელები ამბობენ. ესეთი ვითარება ეხლა მოკლედ ისე გაიწეცა სიტუაცია სამხრეთ კავკასიაში ბევრად უფრო გართულდა და ისევ დენთისუნი დადგა, იმიტომ რომ მოსკოვს არ შეუძლია დიპლომატიურად, ეს არ არის მისი თვისება. გორჩაკოვის ეპოქა დამთავრდა მე-19 საუკუნეში. მას მერე არის ორიენტირებული სულ ძალის დემონსტრირებაზე. ეს თვისება, იმპერიის თვისება საერთოდ მოსკოვის განსაკუთრებით. რო გაზდის სამთავარი ბატონო. ხო, ეხლა როგორ გითხრათ, ეს ყველაფერი პირობითია, იმიტომ რომ უკრაინის შემთხვევაში მე თუ მკითხავთ გაზდის თუ არა, ნაწილობრივ გაზდის, მაგრამ ნაწილობრივ არ გაზდის, იმიტომ რომ ამდენი ხანი გემდა დაემთავრებინა. აი ახლა მაგალითად გუშინ თქვათ საინფორმაციო სივრცე რო გავხსენი ინტერნეტში, დავიკითხე რომ კონსტანტინოვკა დაიკავეს სოფელიო ლუგანსკის რაიონში რუსებმა. კიდე ლუგანსკის რაიონში ხარ, თუ იკითხავს ახლა ვიღაცა, ასაკმეში შევხედავ ადამიანი 3 წელი ერთ-იგივე რაიონში მიდის ბრძოლა, კი დაიკავეს იქ ხერსონის ოლქი, ზაპოროჟიეს ოლქის ნაწილი, ხერსონის ნაწილი. მაგრამ აი ლუგანსკის და დონეცკის ოლქები მთლიანად დაკავებული მაინც არ აქვს ბოლომდე დღეს. 3 წელი რამდენი გავიდა? 3 წელზე მეტი გავიდა, ხო? მithumedes აღარ თუ იარაღი მიაწოდეს უკრაინას, მაშინ თუ იარაღი მიახარ, უკრაინის რესურსი არის უმძიმეს მდგომარეობაში, უამრავი ხალხი დაეხოცათ იგივე მდგომარეობაში რუსეთი, აი უკრაინის აღდგენა როგორ მოხდება მე არ ვერ ხედავ ამას. მაგრამ აი პრინციპში ის რომ გაიმარჯვა რუსეთმა და იმარჯვებს, ესე არ არის. იმიტომ რომ უზარმაზარი ეკონომიკური დარტყმები აქვს და ეხლაც გრძელდება როგორც ზოგიერთი სულ სალიბანოვ თორსტები ეს ეკონომიკის მინისტრი რომელიც ამბობს შორტ ვარშემიშალაკვარი რომელიც აი განცხადება გააკეთა ძალიან საინტერესო პეტერბურგის ეკონომიკურ ფორუმზე თქვა რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია მიანიშნა პირდაპირ რუსეთის ეკონომიკა არის ძიმე მდგომარეობაში ბიუჯეტი არის დეფიციტური და ეხლა პრაქტიკულად ივლისში პრაქტიკულად ამოიწურა ის რესურსი რომელიც ჰქონდა ბიუჯეტს მიზაწარმოებლად წლის ბიუჯეტი. ბატონო, რატომ არის ეს რუსეთი რომ ინდა თუ არა საქართველოს აძალებდა ძალიანდი წეწოლას ახდენს იმასთან დაკავშირებით რომ გინდა თუ არა გააფორმეთ აფხაზეთთან ასაკურელი რუსეთთან იქნება ეს ხელშეკრულება ძალის გამოუყენებლობის შესახებ. რა არის ამას ჩადებული? ესე იგი პოლიტიკური თვალსაზრისით მოსკოვში სულ არ აღელვებთ საქართველოს გააფორმებს ამ ხელშეკრულებას თუ არა. არაფერს არ ცვლის აბსოლუტურად. თავარი არის მორჩილება. დიდი ქვეყნების სხვილი მოთამაშეებისთვის მნიშვნელობა ის კი არ არის რომ პატარა მოთამაშე თავის უმცროს მეგობრად გაიხადოს. უნდა გაიხადოს აუცილებლად სატელიტად. ეს თვისება, მაგრამ ზოგი ესე იქცევა, ზოგი უფრო უხეშად, ზოგი მოქმედებს ფულის მეშვეობით, ზოგი იარაღის მეშვეობით და ასე შემდეგ. რა შემთხვევაში რაჯობია რთული სათქმელია, მაგრამ პრინციპში ეს არის რომ აუცილებლად უნდა იყოს დამჯერე. დამჯერე უნდა იყოს. დამჯერე.
და ჩვენ ქართველები არა ვართ, ამჯერები ახაც გამოჩნდა, ხო? არ უჯერებთ. ეხლა იცი როგორ არის ხან, რო გითხრათ რომ მარტივ მდგომარეობაში ვარ და დედარაკაია რაც ხდება არ არის ნამდვილად. ცუდი ვითარება გარშემო. ძალიან გაგვიჭირდება ამ სიტუაციიდან გამოსვლა, იმიტომ რომ გამოწვევა მარტო მოსკოვიდან არ არის, ან მარტო დასავლეთიდან. ეს ყური რაც ყვირიან და რო ჩანს ისეთი ტიპის გამოწვევები, რომ გამოწვევები სამხრეთიდანაც არის ძალიან სერიოზული. რასაკვირველია სამხრეთელი ქვეყნები, განსაკუთრებით აი მუსულმანური ქვეყნები თავისი გავლენების გასაძლიერებლად ეფექტურად და აქტიურად იყენებენ პოლიტიკური ისლამის ორგანიზაციებს და მათ გავლენებს კავკასიის რეგიონში მთლიანად. ეს ფაქტის სახელზეა. ხო, და ნუ ახლა ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დგევარ და არაერთი ეს გამოწვევები, რომელიც შემოგითვალა. ეხლა მაგალითად აი ძალიან სერიოზული ესე იგი წარმატებებს აღწევს თქვა სამხრეთი ხელოვნური ინტელექტის განვითარების საქმეში და მის იმპლემენტაციაში სახელმწიფოს მართვისა და საზოგადოებების მართვის და რა მხოლოდ მიმართ საზოგადოების, არამედ სხვა საზოგადოების მართვის საქმეშიც ძალიან დიდი ინვესტიცია მისცეს ევროპელებმა 500 მილიონამდე აი ამ მის მიმართულების განვითარებისთვის ინტენსიურად ემზადება მუშაობს ამ მიმართულებით თურქეთიც, აზერბაიჯანიც, ჩვენ ერთმანეთს ვეჩხერებით. ბატონო, ერთი ძალიან საინტერესო ჩემი გადასახედიდან რომ რუსეთმა ახლა რომ აბსოლუტურად ძალიან დიდი დახმარება, ეგრეთ წოდებული დახმარება, მაგრამ დახმარება ჩვენ ხო ვიცით, რომ რაღაცა საკუთარი ინტერესების ჩადების გარეშე ხდება. აი ახლა მაგალითად მე შემიძლია ჩამოთვალო რუსეთმა რა გააკეთა, რომ ახლა ეგ აეროპორტი გახსნა, 30 წელიწადია დაფარულია ტრანზიტ აეროპორტი გახსნა, ბატონო, ჩვენ უკვე ფრენებია ყოველი იკაოს და იმისი გვერდი საული. პლუს ამას მაგერ კინიგზა ახლა და კინიგზას ახლა თუნდაც რომ ეს სოჩიდან პირდაპირ ეს უკვე სოხუმში შემოდიოდა, სოხუმში კი არა პირდაპირ აეროპორტამდე მიდიოდეს. ეს თავის განამატად იქცეს ამას ახლა. ხო, მაგას აფხაზები ხდებიან. მე მაგთან ურთიერთობა სოციალურ უცებ მოვლენად გამიკვირდა, რომ გაიზარდა თბილისში შემოსული აფხაზების რიცხვი. ახლა ამ წუთში მაგალითად არის დაახლოებით რაც მე ვიცი 1.15 კაცი თბილისში. სხვადასხვა ოჯახთან. რა იმით არიან? ნუ ახლა ძირითადად ეს არის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, ნუ ახლა ვითომ ბიზნეს სექტორის. მაგრამ გარდა ამისა, ახლა სამკურნალო ჩამოსულებს არ ვთვლიან ამაში. მე უბრალოდ რა მინდა გითხრათ, იცით, რომ ამას ახლა აფხაზური საზოგადოების ერთი ნაწილი ხვდება, რომ პრინციპში რუსებმა ესენი გამოიყენეს და აფხაზები განსაკუთრებით შოკირებულები არიან იმის გამო, რომ რუსებმა როგორ მართეს სომხური თემი აფხაზეთისა და როგორ მიაღწიეს იმას, რომ პრაქტიკულად სომხების ხმებით მიიღეს თავისი შედეგი. ამით მიანიშნეს აფხაზებს, რომ უმბაზდროს მაგენმა ამას მიაღწიეს. მიანიშნეს აფხაზებს, რომ თქვენი ხმები საერთოდ არ გვაინტერესებს. და ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ამ ხმების მეშვეობით მივახდეთ და ჩვენი გავლენების მეშვეობით ის შედეგი დავდოთ, რომელიც გვჭირდება. ხო და ნუ ეხლა ეძებენ გამოსახვას, მაგრამ უკვე დრო დაკარგულია. აფხაზებისთვის დრო აღარ არსებობს პრაქტიკულად. აფხაზები არის წარმავალი ამას აცნობიერებენ, მაგრამ ძალიან მცირე ნაწილი. ეხლა ჩვენ თავზე ვღელავთ ხო და ვამბობთ, რომ აი 2 მილიონი ნახევრიანი თუ 3 მილიონიანი ქართველი თუ ესე გააგრძელებს, გავა 30-50 წელი და აღარ იქნება ეს ერი რა. ხო, ამაზე არის ესეთი პროგნოზები, ხო, სამწუხარო პროგნოზები. მილევადში შეიძლება და ეს მილევადელი ჩვენ თვალწინ არის უკვე აფხაზები. ამას აცნობიერებენ, მაგრამ ნუ ამას აცნობიერებს საზოგადოების მაგრამ უკან დაბრუნების ისიც არა, ჯერ არა, მაგაზე ლაბორატორი არ შეიძლება იყოს. ხო გითხარით აცნობიერებენ, მაგრამ ერთია გაცნობიერება, მეორეა აღიარება. აღიარებით სიჯიუტე აფხაზური მოგესალმებით, თქვენ კარგად იცით ახლა იმ ქალაქში გადაგაზრდილი სოხუმში. სიჯიუტე ისეთი რომ შეუვალი, კამაც გიწყებენ სისულელეზე აბსოლუტური პროცესი თემაზე გელაპარაკები. ხო და ერთმა ქართულმა ახალგაზრდამ ესეთი იდეაც კი წამოაყენა, რომ კაცო ეს აფხაზებს რო ვითხოვთ, შემოგვიერთეთ, გავაერთიანდეთ. იქით ხო არ შეუერთდეთ. იმიტომ რომ იმენად იღობებიან ეს ფოტოჟურის იქით ხო არ შეუერთდეთ. იყო ეს ასეთი და მოდის დედაქალაქი გადავიტანოთ სოხუმში, საქართველოს დედაქალაქი. და იმიტომ რომ იქით რო გადავარჩინოთ.
ხო და რა ვიცი რა გითხრათ აი მოკლედ ესეთი რთული მდგომარეობა ეს არის ტრადიციული მოვლენა რომ კავკასიაში ესე უნდა იყოს ქათიშე და იბატონე რომ ერთმანეთს წასეულები იყვნენ ერთმანეთს კვენდნენ ერთმანეთს კლავდნენ ჭამდნენ და ასე შემდეგ და მე 1000 ჯერ მithქვია და კიდევ ერთხელ მეორე 90-იან წლებში როცა ვიყავი კავკასიის ხალხებთან ურთიერთობის კომისიის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტში მაშინ მიხდებოდა ძალიან ინტენსიური ურთიერთობა კავკასიელებთან ჩრდილოეთ კავკასიაში და სულ მასოს რომ უპროსტაობის წარმომადგენლები მეუბნებოდა რომ ჩვენთან ქალაქებს ქვია სახელები ჩრდილოეთ კავკასიაში ალჩიკი მაგალითად ვლადიკავკაზი და თბილისს ქვია გოროდი თბილისს ქვია ქალაქი იმიტომ რომ ქალაქი ცნობიერებაში იყო ისოდ ესენი იყო დასახლებული პუნქტები და მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას საქართველოს როგორი პოზიცია ექნებოდა კავკასიელების მიმართ და ხან ყველაფერი გააკეთა ამ კავკასიური ერთიანობის იდეის მოწინააღმდეგეებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის რომ ასეთი ერთიანობა არ ყოფილიყო და როგორც ვართ ბატონო გარშემელი არ გითხოთ აი ზანგეზურის კორიდორთან დაკავშირებით 32 ზოგი ამბობს 40 კილომეტრია ამას ამ ხელა სტრატეგიული მნიშვნელობა რო ამერიკა რო დაინტერესდა ამით ეს რამე დადებითის შემცვლელია ჩვენთვის და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღგენისთვის არა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღგენა არ არის აქ არის უბრალოდ ის რომ ამერიკა ცდილობს გავლენების ძალიან კარგად იცის რომ ადრე თუ გვიან ბრიტანელებისგან განსხვავებით ბრიტანელების აქვს თვისება თუ მე ვარ აქ მე უნდა ვიყო ხო და ამერიკელებს აქვს თვისება რომ მეც ვიყო რა ც ხო და ვიცი რომ ეს შუა დერეფნის თემა ადრე თუ გვიან მაინც ამუშავდება იმიტომ რომ შუა დერეფნის თემაზე მარტო ჩინეთში ხო არ არის საქმე მიბმული არის ცენტრალური აზიის ქვეყნები ხო და ცენტრალური აზიის ქვეყნების თემა ხა თვითონ შექმნეს ეს პროექტი ხო დიდი თურანის პროექტი რომელშიც დომინანტი თურქეთი უნდა ყოფილიყო ეს ბრიტანული პროექტია და მიბმული შუა აზიის 5 ქვეყნიდან 4 ტაჯიკეთის გარდა 4 დანარჩენი თურქული ქვეყნები ანუ ძალიან დიდი რესურსები ამ ქვეყნებში რასაკვირველია ახლა ამიტომ ესე იგი ჩინეთის ჩახსნა საერთოდ ყოველთვის ამ ეტაპზე არის არ გამოვა ახლა მომავალში როცა დაუპირისპირდებიან ჩინეთს და თუ გაანადგურეს ეკონომიკურად, მაშინ შეიძლება ჩაიხსნას, მაგრამ ჯერჯერობით არა, ამიტომ ჯობია რომ სეგმენტები აკონტროლო. აი მაგალითად იგივე ზანგეზურის კორიდორი. ამერიკელები ამას თავაზობენ, რომ ჩვენ გავაკონტროლებთ აი ამ კორიდორს ისეთი კომერციული ორგანიზაციის მეშვეობით. სომხეთი დაითანხმება, საწავა სომხეთი, ხო ბოლოს სომხეთი არის ჩიხში. სომხეთი ისეთ მდგომარეობაშია, გამოვა მდგომარეობაში, რომ ეხლა ცდილობს რაც შეიძლება მეტი მოიპოვოს. სომხეთი თანახმა ამ წინადადებაზე, ოღონდ თუ ნახიჩევანის ტერიტორიაზეც გავრცელდება იმ კერძო კომპანიის გავლენა. ნახიჩევანის ტერიტორიაზე, ხა სასაცილოა ეს მეტი მოითხოვენ ნაკლის მოცემენ, ხო? ადრე თუ გვიან რაღაცა გადაწყდება ამ თემასთან, მაგრამ ეს სხვა რამეს ნიშნავს. ეს ნიშნავს, რომ რუსეთი ამოაგდეს ზანგეზურის თემიდან. რუსეთი ძალიან დიდი იმედი ჰქონდა, რომ მოახერხებდა იქ დარჩენას სხვებთან ერთად. ბატონო, აი ამ ხელა დიდ პოლიტიკურ თამაში, რომელიც უკვე კავკასიაში ფაქტობრივად დამტებულია და ეს თამაში მიდის. ეს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ესე იგი აფხაზეთის ამ შემთხვევაში ტერიტორიული მთლიანობა და ეს ამას არ შევეხებით, მაგრამ აი თვითონ აფხაზეთის თვითონ ეგრეთ წოდებულ ამ ანკლავზე რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამ რა გითხრათ ახლა აფხაზეთი თვითონ ეს სივრცე არც აფხაზი ჭირდება არავის თვითონ ფიზიკურად და არ სახელმწიფო აფხაზეთი რაც არ უნდა ეს ყველაზე სახელმწიფო ხაბარია საერთოდ ხო ჭირდება სივრცე საკურორტო თვალსაზრისითაც მაგრამ ძალიან მომგებიანია შავი ზღვის სანაპიროს თვალსაზრისით შავი ზღვა არის ნატოს დოქტრინის მიხედვით ნატოს ინტერესთა სფერო იმისთვის ბრძოლა მიდიოდა დიდი ხნის განმავლობაში რუსეთი და თურქეთი ებრძოდნენ ერთმანეთს მე სხვები უბრალოდ მე უკვე რუსეთის სასარგებლო გადაწყდა და როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა მე იყო სულ ბრძოლა სხვადასხვა ფორმით ვინ ჩაიგებდა საბოლოო ჯამში ყირიმის ხელში უკრაინის ხელში არსებული ყირიმი დასავლეთის იყო ძალიან მომგებიანი იმიტომ რომ ყირიმი შეელოთ თუთ გაითვალისწინებინათ როგორც თავისი პლაცდარმი რუმინეთში ააშენეს
ამერიკელებმა უზარმაზარი ბაზა, ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნატოს ბაზა. ხო, ეხლა წარმოვიდგინეთ, რომ ეს სივრცე ბულგარეთის ბაზა არსებობს, ნაკლები სივრცის, აი ეს ბაზებით არის გარშემოთმული, საბერძნეთში ბაზა, თურქეთში ბაზა, რუმინეთში ბაზა, ყირიმში ნაყოფილი იყო ბაზა. ხო და რუსეთი ყოველთვის და ამის აპირისპიროდ არჩებოდა რუსეთს, შეებოდა ნოვოროსიისკის პორტის სუსტი, რომელიც ზამთარში იყინება ის კავკასკი პორტ კავკას და აფხაზეთის პორტები. სოხუმი და ოჩამჩირი. ხო და ამიტომ არის რომ დღეს ახლა ოჩამჩირის პორტის გაღრმავება მიდის თუ რაც მუშაობა მიდის ამასთან დაკავშირებით და როგორმე ეს ჭირდებათ ბომბორას პორტები ჭირდებათ ბომბორას აეროპორტი ჭირდებათ რომელიც ყოველთვის ელექტრონული დაზვერვის მეშვეობით აკონტროლებდა შავი ზღვის დიდ ნაწილს და ლამის პაკისტანამდე სივრცეს და რა გითხრათ მოკლედ ესე იგი თავიდან რო თქვა უსაფრთხოების საკუთარი უსაფრთხოებისთვის აფხაზეთი უმნიშვნელოვანესია რუსეთში ხო თან აფხაზეთის მეშვეობით კონტროლდება ჩრდილოეთ კავკასია იმიტომ რომ ის ფრაზა რომელიც მატვიენკო 98 წელს თქვა ჩემი ყურით მოვისმენთ და ჩემი თვალით ხედავდი ამას თუ დავკარგეთ ჩრდილოეთ კავკასია საზღვარი ვორონეჟამდე მოვა მათთვის კავკასიის დაკარგვა ნიშნავს შავი ზღვის დაკარგვას სამხრეთ კავკასიის დაკარგვა ნიშნავს შავი ზღვის დაკარგვას და ჩრდილოეთ კავკასიის დაკარგვას ამ შემთხვევაში ბატონო მამუკა ომისული ხომალდ ტრიალებს ეხლა მე ომისული სუტრიალებს ამ საფულეში რა ომის რეჟიმში არა ვარ პრინციპში გარშემო და თან როგორ არის აი ესეთ კომიკურ მდგომარეობაში იგდებენ ეს ევროპელები თავს საოცარი ეხლა ნუ მეглеდა როგორ შეიძლება ალ-შარა აღიარო რომ ესეთ დემოკრატიული მთავრობა და იგივე ალიევის მთავრობას ილაპარაკო დემოკრატიული და საოცრება უნახევა კაია კალასი იძახის არ არსებული მას ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას ელაპარაკო არ არსებულები არიან პატუ არავინ არა ნუ მე არ ვარ ეგეთი რადიკალური იყოს კი ბატონო ეს ოპოზიცია მაგრამ კაია კალასი ამბობს რომ ესე იგი როცა ეკითხებიან შენი ქმარი კორუფციაში არის გახვეული და რატო რუსეთში ყოფილა ბიზნესში ხო ბიზნესში რუსეთში იყო მე არ ვიცი ჩემი ქმრის ამბავი ეს თავის ქმრის ამბავი არ იცის რომ აზერბაიჯანში არის დემოკრატიული ხელისუფლება და საქართველოში არის ტოტალიტარული რა ეს იცის კარგად და თავის ქმრის ამბავი არ იცის ну აი კომიკურად გამოიყურება ამაზე ხო თხას რო არიღებენ ალ-შარას ფაქტორზე ისრაელის სირიის ხალხი ხელმძღვანელი ну ბევრი რამე ესეთი რომელიც დღევანდელ მსოფლიო პოლიტიკას პოლიტიკის მიმართ ირონიულად განკაცხობს კაცრბილად რო თქვა რა ну აი ესეთი ვითარებაა და ახლა ამ ფონზე გოგონით ქაოტური მდგომარეობა მსოფლიო წესრიგის არარსებობის პირობებში მით უმეტეს უბრალოდ ძალიან გაგვიჭირდება თავის ესე იგი შენარჩუნება თავის შენარჩუნება ხას უსვამს ჩვენ ამ ვითარებაში ძალიან სერიოზული და მოქნილი დიპლომატიური ნაბიჯების გადადგმა საჭირო და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას რომ საზოგადოება და ხელისუფლება იყოს მოკავანებოდ ხელისუფლებას და საზოგადოება და პოლიტიკა და იყოს კონსოლიდირებული განსაკუთრებული იდეების მიმართ. სხვა რამე შეიძლება იბრძოლო და ეკიდაო კორუფციაზე ილაპარაკოს, სოციალურ საკითხებზე ილაპარაკო, ბევრ სხვა საკითხზე. აი ახლა ეს ამაზე ომი გინდა არ გინდა, ნუ გაიხედე გამოიხედე და არის ეს მოცემულობა. მარჩი. ბატონო, მაინტერესებს კიდევ ეს ჩემ მაყურებლებსაც ალბათ ძალიან მაინტერესებს ეს საკითხი. იმიტომ რომ ახლა ჩვენ ვიცით ახლა ვინც კონფლიქტოლოგიაში გვიმუშავია, ვინც მუშაობს ცოტა ისტორიაში ჩახედულები ვარ. რუსეთი ყოველთვის სადაც შედიოდა და საერთოდ ვისაც იპოვდა, ყოველთვის მიისწრაფოდა იქითკენ რომ მისი ანექსია მოეხდინა. აფხაზეთი ჯერჯერობით ეს ანექსიას კი ვიძახით ჩვენ რომ რუსეთი აფხაზეთი ანექსიისკენ მიყავს, მაგრამ ჯერჯერობით მაინც არ ჩანს ეს და თქვენ როგორ περάσχευდება რაში ჭირდება აი რაში რა შეიერთოს ახლა და შეჭამოს რაში ჭირდება არ ჭირდება არაფერში ეს მურჩევნე ესეთი კვარტალი პოლიტიკას მაინც არ ხუცია ხო თან არ არის რუსების რუსული მოსახლეობა რო იყოს ეთნიკური რუსული მაშინ გააკეთებდა ამას და არ ჭირდება ახლა ნუ ეს პოლიტიკა ერთია ურჩევნია ესეთი ანკლავური ტიპის კვაზისახელმწიფოები იყოს ახლა მაგრამ სამხრეთ ოსეთი აი ზამთარში რო აი 25000 ადამიანია დაახლოებით დარჩენილი დაახლოებით და იქ არის რუსული ბაზა. ეს ბაზები ხო რამოდენიმე სეგმენტისგან შედგება. აი ამ 25000 მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ ბაზებზე მუშაობს, ზოგი დამლაგებელია, ზოგი დარაჯია, ზოგი სამხედრო მოსამსახურეა, ზოგი რაღაცა. ამით ასაკვებად.
ხო, ცხინვალის ერთ-ერთი პოლიციის გაყოფილება ბაზის ტერიტორიაზე განლაგებული რაიონული პოლიცია. წარმოიდგინეთ. ხო და ნუ ეხლა რა გითხრათ, ეხლა მთელი ეს კვაზი სახელმწიფო სამხრეთ ოსეთია დიდი ბაზა. აი ესეთი ფორმა უფრო აწყობს რა, ალბათ. როგორ აწყობთ თორე ხლა ისინი უკან დამხევები არაფერზე არ არის. ბატონო, რა პერსპექტივა აქვს საერთოდ აფხაზეთს, რა პერსპექტივა გააჩნია, სათავე რომ მოახვდა რომ აი გინდა აფხაზების იცი როგორ არის, ჩვენ შეგვიძლია ომით შევაწყდეთ ამ თემას. მეორეს მხრივ შეგვიძლია წლები დიპლომატიური გზებით ვიაროთ. აფხაზების გადასაწყვეტია თვითონ საბოლოო გადასაწყვეტი კი არა. არასწორად ვამ. გადასაწყვეტი კი არა, აფხაზები არიან, აფხაზების ცნობიერება გადასაწყობი. ძალიან დროუნდა. უცი როგორ არის, რუსებმა ყველაფერი გააკეთეს, რომ დრო დაეჩქარებინათ. მე უბრალოდ ერთადერთი რასაც ვითხოვდი ყოველთვის ხელისუფლებებისაგან, ეს არის რომ თუ ჩვენ გაუთავებლად ვამბობთ იმის თაობაზე, რომ არიქა ჩვენ წინააღმდეგ იყენებენ რბილ ძალას, რატო შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ რბილი ძალა სხვა ფორმატში? ჩვენ რატო არ შეიძლება მაგრამ არ ვიცი, რატო არ შეიძლება? შეიძლება და უნდა იყოს ეს, უნდა აუხსნა, უნდა იყოს სულ ამაზე ლაბარაკი, რომ აი როგორ იღუპება და როგორ ილევა აფხაზები. ხლა რო გითხრათ სიმართლე აფხაზები რო აუჯანყდნენ დღეს რუსებს, შედეგი არ დადგება. არავითარი. ხო, მაგრამ ყოველთვის ცნობიერების შეცვლის თვალსაზრისით შეგვიძლია მუშაობა ძალიან სერიოზული და თუ თქვენ მეკითხებით აფხაზეთს რა ეშველება უკრაინასთან ომში რუსეთმა ვერ უნდა გაიმარჯვოს. თუ რუსეთმა გაიმარჯვა, მაშინ დარჩება ეს საკითხი ესევე ღიად. თუ რუსეთი ვერ გაიმარჯვეს უმცირე, თუ დამარცხდა ყველაფერი არ გასაგებია მაშინ ყველაფერი. თუ ვერ გაიმარჯვა, მაშინ მოხდა ძალიან დიდი შანსი, რომ სიტუაცია შევცვალოთ. ასე მაინც უკრაინაზე და უკრაინაზე სპეცოპერაციაზე ვართ, რუსეთის სპეცოპერაციაზე ჩვენ დამოკიდებულები როგორც ხედავთ. კარგი ბატონო მამუკა, ეს ძალიან საინტერესოა თქვენ ერთ მომენტს გავუსვით ხაზე რომ აი აფხაზები ჩამოდიან, მოდიან, რაღაცა ბიზნესი, რაღაც ურთიერთობები ეწყობა, ეს ძალიან კარგია. მაგრამ სხვათა შორის ახლა იმ აფხაზებთან ურთიერთობა მეც ამას გარკვეულ წრეებთან ასაკურებია, მაგრამ პოლიტიკაზე საერთოდ არ საუბრობენ ესენი. და ეს ჩვენი საქმე არ არის ახიან. ახლა პოლიტიკა მე როგორც ვატყობ, მე აფხაზების ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტის საქმეც არ არის ეს პოლიტიკა, ხო? ხო, რასაკვირველია პოლიტიკაზე ლაპარაკს ისინი არ იწყებენ, რასაკვირველია, მაგრამ როდესაც მოხერხებულად უნდა შეურჩიო თემა და იმთვის დაიწყებენ ლაპარაკს. ინცუჩი იმიტომ რომ თვითონაც იგზნობა რომ ძალიან მოყოლპილონი არიან რა დღეს შეავდეს რუსებმა. არ ელოდნენ. რასელოდნენ ეს საინტერესოა რომ ის მეკითხები ხოლმე რასელოდებთ. ისე ხოთა შორის კარგად მიანიშნეთ ბატონო მოკა ბიძალის გამოყენება და ამისი ბიძალის გამოყენება. ესეც ალბათ დროის ფაქტორია ვითომ ნუ შეიძლება ესეც ასეც რატომ მაგას დროის ფაქტორია ხო ეს დაწყებული იყო გუშინში. აი დროის ფაქტორი არ არის ამ შემთხვევაში მთავარი. არა ეს მოგეთ ბატონო დიდი მადლობა ასეთი ძალიან საინტერესო და ღრმა საუბრისა და ჯიფასო ტელემოყრუბლებო ბატონი მამუკარიშიძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი და ჩვენ ამით უკვე გემშვიდობების სექტემბრამდე და იმედი გვაქვს სექტემბრის შემდეგ ახალი ენერგიით, ახალი ძალით და ახალი ინფორმაციული ბანკით შემოგიერთებით და ბევრ საკითხებზე გვექნება ძალიან საინტერესო საუბარი და შეხვედრები გვექნება ძალიან ბევრ გამოჩენილ ადამიანებთან. გისურვებთ ბედნიერ ზაფხულის დღეებს. კარგად გრძელდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.